დღეს 23 დეკემბერია, ანუ 7-8 დღეში ახალი წელი დადგება ახალ წელს. 2026 წელს საპატიმროში შეხვდება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის აწუკი ყოფილი ხელმძღვანელი გრიგოლ ლილუაშვილის დაკავება მისი უბრალო ამბავი არ გეგონოთ. ლილუაშვილი ძალიან დიდი ღლავია, რომელიც საქართველოს ხელისუფლებად წოდებულმა ბანდამ დააკავა კორუფციული სქემებისა და გამო. და უკვე მეორე ვიდეო ბლოგს ვწერ ამ თემაზე ერთ კითხვას დავსვამ, ბარემ როგორ გონიათ დღევანდელ დღემდე, ანუ 23 დეკემბრამდე იცოდა თუ არა მამუკამ დინარაძე, მირაკლი კობახიძემ, გენერალურმა პროკურორმა და სხვება იცოდნენ თუ არა რომ ლილუაშვილი იყო კორუმპირებული. არა, დღევანდელ დღემდე კი არა, მაგალითად 1 თვის წინ იცოდნენ თუ არა. 2 თვის წინ იცოდნენ თუ არა, 1 წლის წინ, გასული წლის 23 დეკემბერს იცოდნენ თუ არა რომ მაშინ თანამდებობაზე მყოფი გრიგოლ ლილუაშვილი იყო კორუმპირებული, ისევე როგორც ჯუანშერ ბურჭულაძე, ირაკლი ღარიბაშვილი, მიქაუტაძე და სხვები, ვინც დააკავეს წვრილფეხობა, რომელიც ამ 1 ან 2 ან 3 წლის განმავლობაში არის დაკავებული, არა 3 წლის განმავლობაში, არა ბოლო 1 წლის განმავლობაში. იცოდნენ თუ არა, რა საკვირველია იცოდნენ, მაგრამ მაშინ ერთის მხრივ ღარიბაშვილსა და ლილუაშვილსა და სხვებს მიზიდა ივანიშვილი და მისი ოჯახი მფარველობდა და მეორე მხრივ პოლიტიკური გადაწყვეტილება მათი დაკავების და საპატიმროში გამწესების, სასამართლოს ჩატარების და საპატიმროში გამწესების თაობაზე, ბრალის წაყენების თაობაზე და სასამართლოში გამწესების თაობაზე არ იყო მიღებული კვლავ მეორე პოლიტიკური გადაწყვეტილება რატომ? იმიტომ ხომ არა, რომ კიდევ შეიძლებოდა მათთან დალაგება. კიდევ ფიქრობდნენ თემაზე, რომ რაღაცნაირი კოჰაბიტაცია ეგრეთ წოდებული შედგებოდა ღარიბაშვილსა და კობახიძეს შორის. ყოველ შემთხვევაში ბიზინა ივანიშვილი ასე ფიქრობდა უთუოდ. მაგრამ რა გახდა ახლა, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილის წინააღმდეგაც კი ბრალი წაყენებულია და საერთოდაც ჯუანშერ ბურჭულაძე საპატიმროშია, ლილუაშვილის დაპატიმრების გადადების საფუძველი. 2025 წლის 3 სექტემბერს უწყებაში, რომელშიც მუშაობდა გრიგოლ ლილუაშვილი, რომელსაც ხელმძღვანელობდა გრიგოლ ლილუაშვილი, ძალიან საინტერესო ბრჭყალებში ცხადია რევოლუციური პროცესი ამბავი მოხდა. კერძოდ 2025 წლის 3 სექტემბერს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი გახდა არაკომპეტენტურობის. რომელი მათგანია კომპეტენტური, მაგრამ ეს კიდევ განსაკუთრებით არაკომპეტენტურია, მეთქი ასე უნდა ვთქვა, არაკომპეტენტურობის განსახიერება და თვალსაჩინოება მამუკამ დინარაძე, რომელიც უკვე 4 თვეა, ოდნავ მეტი, სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი, 3 თვე ნახევარია უკაცრავად ხელმძღვანელობს ამ უწყებას. მამუკამ დინარაძე სულაც არ მიიღებდა გადაწყვეტილება სხვებთან ერთად გრიგოლ ლილუაშვილის დაპატიმრების თაობაზე. მე ერთ ვერსიას გთავაზობთ ახლა, რომ არა მიმდინარე წლის 1 დეკემბერი, ანუ 23 წლის დღის წინანდელი ამბავი 30 ნოემბერს, ისიც თქვენ BBC-მ გამოაქვეყნა დოკუმენტური საგამოძიებო ფილმი, რომელშიც იყო ნათქვამი, რომ მაღალი ალბათობით საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლებამ გასულ წელს 24-ში, როცა ლილუაშვილი არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი, გამოიყენა მაღალი ალბათობით ქიმიური ნივთიერება მამუკამ დინარაძემ 4 დღეში, 5 დეკემბერს ზუსტად, გამოეგრეთ წოდებული გამოძიების შედეგი, რომელშიც ღიად თქვა, რომ იცით რა არის 4 და 5 დეკემბერს გასული წლისაო, ანუ 1 წლის თავზე გამოქვეყნა ეს გამოძიება ზუსტად, არანაირი ქიმიური იარაღი არ გამოგვიყენებიაო და ფიცი მწამს ბოლო მაკვირვებს ადამიანები დაწამულები არიან, მაგრამ ეგეც არ არის მნიშვნელოვანი არის ის, რომ დინარაძის უწყებამ და უშუალოდ დინარაძემ და ზოგადად საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლებამ სიტყვაც კი არ დაძრა 28 და 29 და 30 ნოემბერზე, 1, 2 და 3 დეკემბერზე, როდესაც წყლის ჭავლი მაღალი ალბათობით ამ წყლის ჭავლში გარეული ქიმიური ნივთიერებით გამოიყენეს საქართველოს მოქალაქეების, თუნდაც შტურმით რომ მიდიოდნენ, ეს ხო არ მომხდარა, მაგრამ საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ, თუნდაც ბრჭყალებში დამნაშავე მოქალაქეების წინააღმდეგ ქიმიური ნივთიერება გამოიყენეს. და ამბავის ის არის, რომ ახლა ბოლო პერიოდია ძალიან გააქტიურდა
თემა კიდევ ერთხელ გააქტუალურდა თემა საერთაშორისო გამოძიების ჩატარების აუცილებლობის თაობაზე, ქიმიური ნივთიერების გამოყენებასთან დაკავშირებით და პოლიტიკოსები და არა მხოლოდ პოლიტიკოსები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ჩვენი დიასპორის წარმომადგენლები, ინდივიდები თუ ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ მყოფები ითხოვენ, რომ საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლებამ ჩაატაროს გამოძიება, უფრო ზუსტი რომ ვიყო, საერთაშორისო საგამოძიებო სტრუქტურებს, ორგანიზაციებს ჩაატარებინოს გამოძიება გასულ წელს 24 წელს ნოემბრის მიწურულსა და დეკემბრის დასაწყისში წყლის ჭავლის გამოყენების თაობაზე და იმ თემაზე იყო თუ არა ქიმიური ნივთიერება გარეული ხსენებულ წყლის ჭავლში ვის თუ არა გრიგოლ ლილუაშვილს უნდა ჰქონოდა ინფორმაცია იმის თაობაზე რომ წყლის ჭავლში იყო გარეული ქიმიური ნივთიერება ვის თუ არა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელს ხო და ვერსიის სახით გთავაზობთ ახლაბე იქნება და იმიტომ მოახდინეს მისი იზოლირება რომ ლილუაშვილი ლაპარაკს ალაპარაკებას აპირებდა იქნება და იმიტომ გაამწესეს ის საპატიმროში წინასწარი დაკავების საკანში და მე მეგონი სასამართლოდ შედგება თუმცა ჩემი ვარაუდით გადაიდება და გადაიდება როგორც ღარიბაშვილისა იდება და იდება რომ ლილუაშვილი არ უნდა ყოფილიყო გარეთ და არ უნდა ახმამაღლებულიყო არ უნდა ეთქვა ლილუაშვილს რომ ხო ჩემი გრიგოლ ლილუაშვილის ინფორმაციითაც გამოყენებულია სწორედაც რომ ქიმიური ნივთიერება დიახ მე პერსონალურად გარდა იმისა რომ მილიონი თუ 2 მილიონი თუ 5 მილიონი აიღო ქთამის სახით აიღო განა არა მაგრამ რატო დუმდნენ აქამდე რატომ არ დაიჭირეს 1 წლის წინ 8 თვის წინ 6 თვის წინ სექტემბერში რატომ შესთავაზეს მას სხვა თანამდებობა და უარი თქვა იმ სხვა თანამდებობაზე გრიგოლ ლილუაშვილის ახლა დაკავების ძირითადი мотивация თუ არსი საბაბი არის სწორედაც ის რომ ლილუაშვილის ბოლომდე არ შეეროდათ ლილუაშვილის ახმამაღლებისა ეშინოდათ და ეს ყველაფერი დაკავშირებულია იმასთან რაც დამოკლეს מחვილივით კიდია ქართული რუსული ოცნების და მისი ცალკეული პირების თავზე მათ შორის ირაკლი კობახიძის თავზე ლილუაშვილი თუ იტყოდა რომ ხო ქიმიური ნივთიერება გამოიყენეს ეს პატივისცემის მიუხედავად BBC-ის ყველა რესპონდენტის მიმართ მაგრამ ეს ეს იქნებოდა გაცილებით მაღალ დონეზე ნათქვამი სიტყვა რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით დაანგრევდა საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლებას არ ენდნენ და იცოდნენ რომ ლილუაშვილი თუ გააღწევდა ქვეყნიდან როგორ ხან სოღოს ვერც გადიოდა და იყო ეს ჭიდილი ლილუაშვილი ამ ყველაფერს საზოგადოებას ხიად ეთყოდა ივანიშვილი მთავრდებოდა არ მინდა თქვა მეორე დღეს მეთქი მაგრამ ძალიან მალე